საავრის პროექტი ნიჭიერი რეგიონებში შესარჩევ ტურს განაგრძობს. ამჯერად ისინი ანაკლიაში იმყოფებიან. მასში ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის მომავლის ბანაკის ახალგაზრდები მონაწილეობენ. ნიჭიერი წელს კონკურსანტთა განსაკუთრებით დიდი ნაკადით გამოირჩევა. პროექტის შესარჩევი ტური ხვალ უკვე ბათუმში გაიმართება. რუსთავი 2-ის ყველაზე რეიტინგული შოუს ნიჭიერის გადამღები ჯგუფი ჩამოვიდა აქ ანაკლიაში და ჩვენი მომავლის ბავშვების მონაწილეების შორის დარწმუნებული ვარ აღმოჩნდება ისეთი მონაწილეც, რომელიც ყველაზე ნიჭიერი იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით. დღეს ჩამოვედით ანაკლიაში, ბანაკში. საკმაოდ ბევრი კონკურსანტი მოვიდა და რაც მთავარია იყო მრავალფეროვნება და ნამდვილად ავარჩიეთ რამდენიმე ესეთი გამორჩეული, რომელსაც უკვე ნიჭიერის სცენაზე ვიხილავთ ახალი სეზონიდან. მოვხდი ანაკლიაში, მომავლის ბანაკში და როდესაც გავიგე რომ ნიჭიერში იმართებოდა კონკურსი, მივიღე მონაწილეობა, რადგან ჩემი ნიჭი, რომელიც მაქვს, გამომევლინა და იმედი მაქვს, რომ მოვხვდები ნიჭიერში.